მაშინ საქმე ახალი დამთავრებული მქონდა. ერთი ტიპი მოუკარლი, რომელმაც მეორე ტიპს მოპარა შვილი. ასე რომ ვისვენებდი. და იქ შევამჩნია, რომ ერთი გამოსირებული ოფიციანც გადაეკიდა. მისი დახმარება მინდოდა, მაგრამ თვითონ ისე მოახდინა სილამაზის და სისასტიკის საოცარი დემონსტრირება, როგორც არასდროს მენახა ცხოვრებაში. Are you somewhere feeling lonely, or is someone loving you? Tell me how to win your heart. როცა ყელში არტერია გადაუჭრა, იმედიო ცულდის ბოთლის ნატეხით, მე ვხვდი რომ დამერხა. და მთელი ღამე ვცეკვავდით.